Parlamentმა უკვე დაამტკიცა კანონი პირბადის სავალდებულოდ ტარებაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალაში შედის ახალი სანქციები დახურულ სივრცეში ნიღბის გარეშე შესვლისათვის ფიზიკური პირი დაჯარიმდება 20 ლარით. თავად საჯარო სივრცის მფლობელი იურიდიული პირი კი 500 ლარით. საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მეტროთი ან ტაქსით გადაადგილებისას პირბადის ტარება სავალდებულოა და თუ ეს წესი დაირღვევა, მგზავრიც და მძღოლიც დაჯარიმდებიან 20-20 ლარით. ამასთან ქორწილის, ქელეხის, იუბილის, ნათლობის და სხვა ტიპის თავყრილობის გამართვის შემთხვევაში სუფრაზე მყოფი ყველა პირი სათითაოდ 2000 ლარით დაჯარიმდება. მოქალაქემ, რომელიც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო პირბადეს ვერ ატარებს, შესაბამისი ცნობა უნდა აიღოს და არ დაჯარიმდება. ჩვენი ვალდებულება, ჩვენ საზოგადოებას ყველა მოუწოდოთ, რომ პირბადის ტარება არის სავალდებულო და ჩემი თხოვნა და მოწოდება იქნება ყველა პარლამენტის წევრის მიმართ, რომ ვატაროთ პირბადე. ჩვენ უნდა ვიყოთ მაგალითი ჩვენი საზოგადოებისთვის. პირბადის ტარების წესის დაცვით როგორმე შევაფერხოთ ამ ვირუსის გავრცელება, მე გუშინაც გავაჟღერე ეს პოზიცია, რომ მოხდეს კაცრი ადმინისტრირება. ასევე პარლამენტის წევრებთან მიმართებაში თავრობა მუშაობს ინტენსიურად იმასთან მიმართებაში, რომ მოხდეს გარკვეული რაოდენობის პირბადეების მიწოდება სოციალურად დაუცველი ჯგუფებისთვის, შიშიმ პირებთან მიმართებაში და იმ პირებთან მიმართებაში, ვისაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ შეუძლიათ პირბადე ატარონ და პირიქით, ამან შეიძლება გამოიწვიოს მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება. სამედიცინო დაწესებულებებმა უნდა გასცენ ცნობა, მათ აქვთ გაიდლაინები მიცემული და ასეთი პირები არ დაჯარიმდებია. ისეთი შესავალი იყო, რომელიც ნამდვილად ცდება რედაქციული ხასიათის ცვლილებებს. პირველი ინიცირებული პროექტიდან ამდრომდე არამხოლოდ პროექტი შეიცვალა და მისი ესე ვთქვათ ნუმერაცია შეიცვალა, დამოკიდებულებაც შეიცვალა თვალსადა ხელშუა მომხსენებელი, რომელიც პირველ დღეს გვეუბნებოდა, რომ არაეთიკური იყო პირბადი საუბარი და პარლამენტის წევრებზე არ ვრცელდებოდა, მესამე დღეს ეხლა მოწოდებაა, რომ პარლამენტის წევრებმა ასევე პირბადით უნდა იარონ და ასე შემდეგ. მოკლედ, მეოთხე დღეს როგორ შეიცვლება, კაცმა არ იცის. ცვლილებები ხდება ხალხის თვალწინ და პირველი მოსმენა, მეორე და მესამე იმისთვის არსებობს, რომ კოლეგების არგუმენტები იყოს გათვალისწინებული. კოლეგები ამბობდნენ, რომ არაფერს არ ითვალისწინებთო, ეხლა საყვედურობთ ბატონანის, რომ რატო გაითვალისწინეთო. მე მგონი ეს არ არის სამართლიანი მიდგომა. ეს ისეთი საკითხია, რაზეც არათუ სამჯერ, ოთხჯერაც და შვიდჯერაც მხოლოდ სასარგებლო იქნება საუბარი და მეტი განმარტებების მიცემა ჩვენი საზოგადოებისთვის. რამდენიმე საყვედური მოვისმინე ამ დღეების განმავლობაში, რატომ განვიხილავთ ამ საკითხს დაჩქარებული წესით. ეს კონკრეტული საკითხი არის ის საკითხი, სადაც ნებისმიერი ერთი დღიანი დაგვიანება შესაძლოა აღმოჩნდეს დამაზიანებელი ჩვენი საზოგადოებისთვის.